Thank you.
Ciao,
想着你，心虚什么歌吗 Release 热心你啊，心虚一下，想着心一起¡Gracias!
ძალიან კარგი იყო ყველაფერით ქვეშემოგლოთ უღრმესი მადლობა ჩვენს დედა პატარძალს ქვეშემოგლო ჩემი თავი კიდევ ერთხელ მინდა რომ თქვა გამოხატო ჩემი გაოცება ამ ადამიანებს თვალები უმწყინალ სიყვარულით და ეს ყველაფერი იმ დღიდან დაწყებული ერთმანეს დაუმტკიცეს ეს სიყვარული ამ ადამიანებმა მაგრამ ასეთი შემართებით, ასეთი ვოკალით, ასეთი მელიზმებით, ასეთი ჩამოყალიბებული რეალური სიყვარულის გამოსავლება ცოტა დღევანდელ ცხოვრებაში ნაუცი. ძალიან აკლებად წავაწყდები ხოლმე და მოდი ამ ლამაზ სიყვარულის გამომეტყველების თვალებში ჩახედვის. სიყვარულის თამადობით მე მინდა ცოტა ეხლა საფრთხეს გადავხედა მოდი ყველა ჩამოვადგილებო შეავსეთ საშვისები და მე მინდა სიყვარულის საფრთხეს შემოგთავაზოთ შემოგულო ჩემთან. უსიყვარულო ამ ქვეყანაში არაფერი არ არსებობს. სიყვარულიდან გამომდინარე ყველაფერი შეიძლება მოხდეს. სასწაულებიც კი შეიძლება მოხდეს სიყვარულიდან გამომდინარე და მე მინდა ჩვენი მეფეთაძის სიყვარულის თამადობით ყველა ლამაზი სიყვარულის საფრთხეს შევსვა. რაც ტომას დაუკრევია სიყვარულს უშენები ასე არ ჩვენი მიტვარი და ჩვენი დიდი ხალხი და გამოცებული და მოდი სიყვარულს გავუმარჯოს სიყვარულს დაგილოცავთ დღევანდელი სიყვარულის თამადობით ყველა სიყვარულს დაგილოცავთ ყველას ოჯახში შემოსული იყოს სიყვარული ბედნიერება გახარება გამრავლება და ასეთი სილამაზე ასეთი ლამაზი წარმოთქული სიტყვები ერთმანეს ურთიერთობის მიმართ არასოდე საგაწოტილებას და შემოგვიდა ჩემი თავი. მოდი ყველა ჩვენ გულებში ჩამიხედოთ და სიყვარულს გავუმარჯოს. გავუმარჯოს სიყვარულს. ეს მოხდა სიყვარული Yeah.
უცებოდ იყერო გავახერებდო სხვა გამოხდაო და მე ცოტა ისე ვაკეთებდო მინდა რომ ხმამდებო ის თამაში და ყველას გამომახსოვრეს და ამასაც გავაკეთო ყველაფერი და ახალ გაზრდებო მომიწონეთ ყველას აგენ მიკროფონი აგერცება გამოდით იცებოდ იყერეთ იფხიარულეთ ყველაფერი სიმამაზე და სიყვარული გავაკეთო დღეს გასაკეთებელია და როგორც ხდება ხოლმე საქართველოს დღესდღეობით ჩემი თავი და მოდი რამაგის პასუხი და მე და ამ ლამაზი სასწრაფო ჩემი მეფე გადაძლის დედმამის შვილების საგრძნობი შევსვა აბა დედმამის შვილები ამდანი ხართ რომელი ხართ გამოდით ახლა წინ და დაგვენახეთ ყველას მათ გულებში არის დღეს უსარმაზანი სიყვარული თუ შეიძლება ითქვეს ერთი დაუღწერელი და მე მინდა ჩემო კარგებო აგერ ამ თქვენ ჩემო ლამაზებო, ჩემო უსაყვარლესებო, თქვენ შემოგვიდეთ, მოგილოცოთ თქვენი ლამაზი დედმამიშვილების გაბედნიერება, მე მინდა დაგილოცოთ სიკეთე, სიხარული, სიყვარული გისურვოთ, თქვენი დედმამიშვილები გიყოფოთ ჯანმრთელებული, მოშენებული, მომრავლებული, სიკეთის, სიხარულის და სიხარულის ძიდევნოთ ყოველთვის აღარდებული და გაღარებული ყოფილიყვნენ. დაგილოცავთ ლამაზ დედმამიშვილებს სიკეთე სიხარული სამი ხარც კიდევ შეიძლება კიდევ გამრავლეთ და გამრავლეთ და გამრავლეთ და დაიხარეთ მე მინდა დედმამიშვილები დაავლოცო რა თქმა უნდა გაბედნიერებულები თავიანთი ოჯახები თავიანთი მეუღლით შვილებით გამრავლებული გახარებული აგერ ჩემი აჟელა სახეზია ვიცი და ყველაფერს ამ პათოლოგიების სადახარ დასამალი ბიჭი ნამდვილად არ ახარ კონცერტი შეშემოდებო ჩემი თავი ნამდვილად ვამაყობ შენი შეშემოდებოს ჩემოგები ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ გამრავლდი და გაიხარე ჩემო ასმად ჩემო დაიკო კარგი დედი ხმარდი ნუ ახლა წერში და ნუ შეკოწვის მათადად ერთი რა რაღაცა უკვე კვალიფიკაციას არ იცოდო უკვე გამოვასწორებ ალბათ დღეს შემოდებო ჩემი თავი და ჩემო დაიყო, ჩემო მომღალე, ჩემო შეზედულო დაიყო, მე მინდა დაგილოცო, კარგად იყავით. თქვენი ოჯახით, თქვენი მაშინით, თქვენი მომავალით, დალოცული სიკეთე, სიხარული და სიყვარული. მოდი ამ ლამაზ წყვილებს გაუმარჯოს, დედმამიშვილებს გაუმარჯოს, ამ ლამაზ ბედნიერ სახლებს გაუმარჯოს და ასე ბედნიერები ყოფილიყვნენ მისი ცხოვრების მანძილზე, თავიანთი ლამაზი ოჯახებით. გაუმარჯოს დედმამიშვილებს. ჩემი დედმამიშვილების, დედმამიშვილების, ამადობით ყველა ლამაზ დედმამიშვილებს დაგილოცოთ და ყველაფერი სიყვარულა სიყვარული მოგუმადლოთ უფალმა. იტყეცეთ და იმედიერეთ, გაუმარჯოს დედმამიშვილებს. თუში მუსიკა, თუში! ბარბარე ბუსმენიძე საბადოს არდო უკრა არა არა აი ანა აი ხარ და გოჩო ხალხო თავადა
Thank you.
გვერდს უშველებენ არამაკო თანატოლით სულიერად სულით გულით სიყვარულით ჯავაბადის საბოლოო მეჯვარეობა და ამერმირობა მეჯვარეობა ისაროს ის დასტურია რომ ჩვენ ათენდიროლები ვხდებით ოჯახის დაფასებული ვხდებით ერთმანეთის ერთგულება ერთმანეთის სიყვარულს უკიცებენ ეს ხალხი ერთმანეთს და ასე არის ყველა ჩვენები ნათელიერში და საერთოდ ადამიანური გზობით მე და ჩემო ბატონო დავით ჩემო ნინიო მითხა დაგილოცოთ ამაზი მეჯვარეები ის დღეს ხეობით თქვენ გვერდში დგას თქვენ თქვენი ცხოვრების სიყვარულის გამძლეობის კაცობის ადამიანობის მანდილის მეომის ნათელ მოკრომის ნათელ მიროლობის სიყვარულად დაიდასტურეთ და დაადასტურეთ დღეს მის წინაშე არის ყველაფერი აღნიშნული ყველაფერი დასტურდა და ღვთის წინაშე იწერება და ასე ლამაზი დასაწყისი იდა ლამაზად დაბოლოვდეს და ლამაზად შეაბერდეთ ერთმანეთს მეჯვარეობა და ნათელ მიროლობა ცოტა პასუხისმგებლობა ნამდვილად არ არის ჩემო კარგებო ჩემო სუფისმგებლობა მოდი ყველა დავლოცოთ ეს ლამაზი ულამაზესი ხალხი და უსულოდ ძლიერები იყვნენ ჯანმრთელობა სიყვარული და ჩვენი ლეთერ პატარძის წალი გადახსოვდეთ მათ უზარმაზარი მეგრელობა უსულოდ სულ ახლოთაში თქვენ შემოგვება ჩემო თავი დღეს მე მადლობელი ვარ უფლის მადლობელი ვარ ნათმელი ხალხი სამაჯაშო კიდევერთი ლამაზი ქართული ოჯახი შეიქმნა რაც უფრო ლამაზი ქართული ოჯახი შეიქმნება მით უფრო მეტი მადლიერები ვიქნებ და მადლობებას გამოხატავთ სულიერი თუ არასულიერი ყველა ესაზოგადება თქვენ შემოგვება ჩემო თავი დაგილოცავთ კარგად იყავით ითხეგზელებ იმედნებო და ეს ადამიანობა და ეს ხელმა გაგეწიოთ ბოლომდე. ბოლომდე და ბოლომდე ეს სიყვარული. დაგიმარჯოთ და კარგად იყავით. ერთი იყოს თქვენი ფანგები. დაუმარჯოს მეჯვარეებს. იხარეთ იძებდეთ ჩემი დათო ჩემი ნინი Thank you.
ჩემი ცოლის თქალები
killers on the album. Legacy, family, legacy, family, high school, Danny, selling ball, killing. They got the matches I got it. The tropical arts for granted. They nigga put it in family. Only killers on the stand. I got brothers in the line. Twins in the lane in front of me. Credit cards and scammers. Hitting the list in the brother. Legacy, family, legacy, they got the time. Going out like I'm a town. Only killers on the line. Legacy, family, legacy, family, legacy, family, celebrate, family. They got the matches I got it. The tropical arts for granted. Sangala la corona, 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 sangala la corona
ხეროში და მე მინდა ამ ორი სასწრაფო თავშემოგონო ჩვენი თავშემოსვა ცოცხალი ხალხი ნებიების და მომლების საკითხზეო მომლების საკითხზე ყავს და რაღაც მიზეზებს გამო არ წუხი შეზღუდა მოხდება და ორი სასწრაფო თავშემოსვა იუბილეა დაგაცული და წასული წრაფობისა ნებიების და მომლების საკითხზეო თავშემოგონო ჩვენი თავი არასდროს ადამიანი არასდროს ოჯახი არასდროს ქვეყანა არასდროს ადამიანის ცხოვრებაში ისეთი ცხოვრება რომ წასული აღასრულდა ცხოვრება არასდროს და მერინა ჩემს მე ადაცის ოთავე ფარაშულე ხო ოთავე ფარაშულე ხო ის ბერიები და ბაბუები დაულოცო მერინა აკინა წარმომადგენელი ახლა გუსხრიძეების ოჯახიდან ბატონი პავლე ისეთი კარგი ადამიანი იყო კალბატონი ხალიბო მე კარგად ვცნობი ახალზე კარგი ურთიერთობა ჰქონდა და კარგი მოხმობა და კარგი სიყვარული დამასა ადამიანების მოსა ბატონი ნოდარი ახალაძე და ჩვენი კალბატონი ხალინა დებო ჩვენი გამზრდელი დებო მე სული აღწოლობი თვითონ ულამაზესი სული ადამიანის ხალინა აბაზაძე ცოცხალი არის და ნებინა ჩვენი დაანადებოს თამადობით, ცოცხლების თამადობით ვიტყვი არ საბრძელოს. კამერას თო ძალიან თოთ, ნებინა დაანადებოს მითხას ცოცხლებს რომ ძალიან თოთ რა. როდესაც დაანადებოს და წინაპრებს ეხება საბრძელო ყველა მოუსმინო. ყველა მომდებებით, ყველა მოესწრები და მოდი. თამადო დაანადებს გამომართოს. ჩვენს გამზრდელებს იმის გამზრდელის სული იყოს ნაფერში ისეთი კარგი თქმელი ადამიანი არაჩოულებული გამორჩეული ყველასთან და ნებინა თუკი ჩემი ძალის პატაცის ხვრან რომელიმე ცოცხალი არის რომელიმე ხოდა მოდი ჩემი განმეორება იყოს დღემიცები მითხასი ცოცხალი ამათი სიმაღლენა სიკარულით ეხაროს ცხოვრებაში და მითხასი ცოცხალი უსურო და მიულოცო შუქაშინერის და შუშინერის ბერდეება ამ სასწრაფო ტრენდა გამონაკლისების საფეხბურთო შოუს აუთავებდა ბატონი პარმელი ბატონი თაბატონი თალიბო მე უბრალოდ მინდა წარმოგიდგინო და გადაცდო ისეთი დაუსრულება ისინი იყვნენ უკრაინის ცოველი ხალხი არაცნობები სტუმარფობალი ადამიანები ნამდვილი ჩაშმართი ქრისტიანები ნამდვილი ქართველები შოველი ადამიანები და აქიდან გამომდინარე შეიძლება ეს ოჯახიდან მოდის რესკო მოდი მათის სულები იმას ნათელში და მარადიული მოგონება და დაწყება იყოს ასობები და შეხო ჩემი პატაცის სულა მიმდინარეობს და მამულებს რომლებიც ძალიან გარდაცვლები არიან იბრება და მოდი ყველა ფეხზე წამოვიდნენ ამ იდეალურ და უნიკალურ ადამიანებს და მიმართოთ შესაძლებელი პრესობებია ჩემი თავი იმათმა სულება ისე იყო იბრება და იდეა დაელოცოთ არის შეიძლება შეშავებული ჩერტალი. ნებიების და მაგუების სასულების მოგონება და დაწყება მომენტებს და თამბატონ დალინას დიდხანს სიცოცხლე უსურვოთ. ყველაფერ კაში ახლოს ხერთვა ჩემი დაუშვებელი ულამაზესი თამბატონი დალინა ბებია თქვენი ჭირები. დაუმართოს. არა, ამწუჩი საში იმყოფება და კამერას ხომ იაქ და Sos
склевсал, сиди став стагинут сам. И завида, венат слава имат сулес. Его пробас, замут як персе. Алла ли после цинкера тверзе.
მარტო ჩემი სიჯანი არა მარტო ყველა ჩვენთანი და საერთოდ მაცხოვრებელი საზოგადოება არა მარტო საქართველოს თუ ყველა ადამიანის ცხოვრებაში ყველა ოჯახს თავისი წასული ყავს ყველა ოჯახს თავისი ტკივილი აქვს ყველა ოჯახს თავისი ტკანეტი აქვს ჩვენ შემოგვეძლო ჩემი თავი და მოდი დღეს ჩვენ ხილის სუფრაზე ვართ მაგრამ არასდროს აღმართი და აღმართის არეში და აღმართი აღმართის არეში ჩვენ კმაყალია დღეს ბუცხინიძეებს და ჭორაძეებს ოჯახში დაიბობთ შეიბობთ ამ სილამაზეს ამ ბედნიერებას მაგრამ ჩვენი ოჯახიდან გადაცულები წასულები იცანიან იუკვეპლად ვის დევანდეთეს აქ უნდა იყვნენ აქ უნდა ატარებდნენ ჩვენთან ერთად ხიალოდნენ არ არიან იუკვეპლად არიან არადიული მოგონება და დავიწყება იყოს მე ვისმინე სიტყვები ჩვენი კაკაძის მხრიდან ორი ვაჟკაცი ადამიანი მართალსო საქართველოს გული მაღლაკის გული და ძალიან დიდი ტკივილი ოჯახის ისტალერია და მოდი მე მინდა ყველა ეს გავაერთიანო და იმ დიდი ვაჟკაცების საკეთზელო ჩავაქსო ამ საქართველოში და მოვიგონო და მოდი უფანა არადიული სასწავლო და უკროს შეშობილო ჩემი თავი მოდი ჩემი სიზე პატაცის ხიდან ყველა ინფორმად გარდაცული ყველა ვიცნა ყოფილიყო დღეს და არალია ბერესალია სამადესოდან სამეთოდოდან სამეზობლოდან სამადესოდან საახლობლოდან ახალგაზრდა არის თუ ოხუცი არის თუ გვირულა თავდადებული ჩვენი ქვეყნისთვის ყველას მოსაგონები ყოფილიყოს იას დავაცხოვოთ მათსაფრავზე და მათე სულები ყოფილიყოს უფალთან ახლოს ყოველთვის ადექსი მოყოფოს მერთმა Shimmy, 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 shim
Yeah.
Thank you.
ჩემო პატრონსაბულებო, ჩემო მოგვიგებო. ამ ჩემო დასნა საზოგადოებო. ეხლა ცოტა ზეთნიცელი მოგვიწევ საგრძელოები და მოდი. ისე და ისე სიყვარულის საგრძელოები და შემოგთავაზოთ შემოგვიწევ ჩემო თავი. გამარჯობი საგრძელოები და შემოგთავაზოთ. ჩემი ნება გადაცი სიყვარული. ჩემო გადაცი მოგვიწევ გამარჯობა. სიყვარულში გამართლება, სიყვარულში გამარჯვება, სიყვარულით და მადლობა მე და გადავხედო, მაგრამ ეს სიყვარული კიდევ გაუსიარეს თავის მეზობლებს და თავად სიყვარულს. მოდი სიყვარულს გაუმარჯოს ერთხელ შეზოთ ეს ნამაზი საგრძნობ. სიყვარულს გაუმარჯოს! გაუმარჯოს! არმასვის გარდა გაუმარჯოს! ჩეს! ეს შემოგდოთ. სიყვარულს გაუმარჯოს, ეს არის სიყვარულს. Тебе желаю Светлого жить тебе и свет Свести тебе зеленый свет Не слышу мне самоскоречье Поем, гуляем до утра Подруги наши безупречны Играем диско и глаза сна Рождение на кухах ცოტა დრო უცხოდ არის, მაგრამ აბატია დაკლა ცოტა იუმორის ამბავია.
წლის გან, ხო? 18 წლის. შენ შემოგვიდა, აუ ზო გადის 18 წელიწადი, რა თქმა შემოგვიდა ჩემი თანა. მილება რა თქმა. ეა რო თქვილა, სიძის სხვა დასწოს. აა, გასაგებია ლავი. და ჩვენი სიტუაცია ანუ 18 წლის გახდა ძველით და ახლა გახდა 18 წლის. მე შემოგვიდა ჩემთან მოდი მიულოცო ყველამეთა თქვენი ჩემებად გადაცა. ჩვენ სიძეს გაუმარჯოს. და მიულოცო. 128 წელი შეგსულებოდეს ასე ლამაზად. შულმომავალში დაბერდი მსხოვიანი გემბრიელა და ბემბრიელა თქვენ შემოგვიდა. თქვენი თანადოვნი, თქვენი უნოცო, ჩემო დავით. ჩემო დავით. ბატონო დავით. ხუანო მელოსა, მადლობელია. არ გამიკვირ. დათუნა. ყველას მეგი, ყველას მიულოცა, სვიუბილეს, თქვენ შემოგვიდა, ჩემო დავით. სიკეთე და სიყვარული დაბერდი შეჭირო. გაუმარჯოს დავით. Thank you.
Oh,
და ამ ლამაზი სრულებით განხორციელება მათი ცხოვრება მთელი ცხოვრების მანძილზე უზარმაზარი ამკოტივით სიყვარული და სიხარული გაუმარჯოს ჩვენს ბაბა პატარძალს. Ашу ты же издава, ты же выгоню, че издава. А там вот будет на холоде. Мино, а я могу, а я гриву. А разу сам не отим кацу. Эй, эй, я ра, ламар. Гино, цау! Гино, цау! Гино, цау! Гино, цау! Гино, цау! Гино, цау! Туши музыка!